Dilan Shidovisa, Sakartvelo, Dilan Shidovisa, Rustavi Yoris, Ertgul Maqorobels, Uimqopebit Kartuli Filmis Khmis Chamtsar Studiashi, Sadats 1 2 3 4 5 6 biçi ertat cheikriba imistvis rom tkuens tsinashe tsadgen im simgherit romlis satelevizio premierat chedgeba dges. Es aris jgupi mgzavrobi romeltats tkuen zalyan kargat itsnob da dges isini shemoktavazeben zalyan ist simbolura zalyan datvirtul temas, temas romelis atsokhebs titeul kartvels mets shens da qvela im stumars romelis imqopeba ak da gansakutrebit mat ratko unda tkuen vins imqopebit teleekranebtan. Gigi romelsats itsnobt uke mas tsardgen namdvilat asjirdeba jgups gavrebshi storet iszers temebs is simgherebs kompozitsius mere am qvelapers tavis megobrebtan ertat amushaobs imitsvis rom iigos is saxe romelsats shemdgomshi vismet kholme chven khan radioshi khan ratko unda teleekranebze. Gigi Dilan Shidovisa pirovitshi didi madloba იმისთვის რომ სტუმრად გვეწვიე რუბრიკაში უსმინეთ ცოცხალს, აგერ უკვე მეორე ჯერ. მეორე ჯერ და ძალიან მიხარია თქვენთან, იმიტომ რომ მიყვარს, მიყვარხართ საერთოდ და ძალიან უყვარხარ ხალხსაც დარწმუნდი. მადლობა. მოდი 20 სიტყვით იმ სიმღერის შესახებ, რომელიც უნდა შეასრულოთ რამდენიმე წუთში, მიწამ მშვიდობას გთხოვს, ხო, აფხაზეთის თემაზე შექმნილი ძალიან ისეთი ცოტა სევდიანი, მაგრამ იმედის მომცემი ერთგვარი ბალადა. ხო, სევდიანი არის და არ არსებობს სევდა სიხარულის გარეშე და პირიქით და ანუ ჩვენი დამოკიდებულებაც ეს არის ყველა სიბიჭების, რომ ყველაზე მთავარი არ არის მთავარი რა უნდა ხალხს, მთავარია რა უნდა მიწას და რა უნდა აფხაზეთს და აფხაზეთს უნდა მშვიდობა და ეს არის მთავარი და აი ამაზე ეს სიმღერა ერთი ძალიან ისეთი ჩვეულებრივი უბრალო სიმღერა, ერთი რაღაცა გულგულიდან წამოსული რაღაცა პატარა ფრაზები. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბოლომდე გულით მიიღებს ჩვენი ტელემაყურებელი ამ სიმღერასაც და აუცილებლად ის ზღვა, რომელიც დღესდღეობით შორია აუცილებლად ახლოს იქნება თითოეულ ჩვენგანთან. ასე რომ მოდით კიდევ ერთხელ ძალიან ხურვალე ესეთი შემართებით მივესალმოთ ჯგუფს სახელად მგზავრები, რომლებიც თქვენთან შესახვედრად მოვიდნენ და მოვისმინოთ ერთად კომპოზიციას სახელად მიწა მშვიდობას გთხოვთ. აბა თქვენი ცით ბიჭებო. დარწმუნებული ვარ, აუცილებლად დაუბრუნდებით იქ, სადაც მიწა მშვიდობას ითხოვს. ჯგუფი მგზავრები, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დილა ჩვენთან ერთად გაატარეთ. ჩვენ უკვე დაგველოდეთ ხვალს ამშაბათს იმ ჯგუფთან ერთად, რომელიც რიგით მეოთხე პოზიციაზე გავიდა. თქვენ კი რა თქმა უნდა უყურეთ რუბრიკას უსმინეთ ცოცხალს და დაიწყეთ დილა ჩვენთან ერთად ყოველდღე რუსთავი ორის ეთერში.